შეიტყობ დით აუცილებლად დანის პრინცის გარდაკ მის ამბავს რაც გარეგნობითაც სულიერად ჰამლეტი უკვე თავის თავს არ გავს მე გთხოვთ ორივეს როგორც მეგობრებს მისი ბავშვობის საუბარს მასთან იქნებ მიაგნოთ წუხილის მიზეს თუ ახლოს ივლით მწუხარებასთან Harwell no, fechom shegezlot chuen twis Gebzanebinat brzanebit marto An raghirsni vart rom mephebma Kholot ubralot khovnit mogmarton